საარჩევნო ადმინისტრაცია მთელი ქვეყნის მასშტაბით 207 ლოკაციაზე ახორციელებს იმიტირებულ კენჭისყრას, რომელშიც საარჩევნო ადმინისტრატორები და ტექნიკური პირები იღებენ მონაწილეობას. იმიტირებული კენჭისყრის მიზანი არის კიდევ ერთხელ არჩევნებამდე ვნახოთ ტექნოლოგიური საშუალებების მზაობა, ლოგისტიკისა და ადმინისტრირების სხვა ასპექტები, მათ შორის ჩვენი სწავლების შედეგები, თუ როგორ ახორციელებენ შესაბამისი საუბნო საარჩევნო კომისიის წევრები მიღებული ცოდნის პრაქტიკაში იმპლემენტაციას. ამ შემთხვევაში ვიმყოფები სიღნაღში და ჩემი დაკვირვებით შემიძლია თამამად ვთქვა, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია სრულად არის მზად 4 ოქტომბრის მაღალ პროფესიულ დონეზე ადმინისტრირებისთვის. სიღნაღის ორ საარჩევნო უბანზე გაიმართა იმიტირებული კენჭისყრა, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს სიღნაღის საარჩევნო უბნების ადმინისტრატორებმა, ხელმძღვანელმა პირებმა და აგრეთვე ტექნოლოგიურ უბნებზე პოტენციურმა უბნის ტექნიკოსმა მუშაკებმა. მათ მიეცათ შესაძლებლობა პრაქტიკულ ჭრილში ენახათ ამომრჩეველთა რეგისტრაციის პროცესი, ასევე ხმის მიცემის და შემდგომ ხმების შეჯამების და შემაჯამებელი ოქმის შედგენის პროცესი.